ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ დილის საუბრებს. ვუძღვები გადაცემას ნინო გელაშვილი და ჩემი სტუმარია გიორგი კაკუბავა, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი, ადვოკატი და ავტორი ანგარიშისა მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის საქმიანობის მონიტორინგი. ბანო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ისე მოხდა, რომ დროულად ვერ გამოვეხმაურეთ გამოქვეყნებას ამ ანგარიშისა, თუმცა გულისხმობ დილის საუბრების ფორმატში. თუმცა დაგვიანებული არ არის იმდენად, რომ საკითხი კვლავაც აქტუალურია. ზოგადად თუ ვიტყვით, დავარქმევთ სახელს ამ საკითხს, სამართლიანობის აღდგენა ქვია და წლებია ამაზე ლაპარაკობთ, მათ შორის თქვენი ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ერთად. და ეს არ არის, ისე ვთქვათ, რაღაცა აბსტრაქტული იდეა, რის მიმართაც საზოგადოებაში იყო მოლოდინი 2012 წლის არჩევნებამდელ პერიოდს გულისხმობდა, 2012 წლის შემდგომ პერიოდს, რა თქმა უნდა. და მნიშვნელოვანია, რომ პროცესი სამართლიანობის აღდგენის განხორციელება, რასაც ქვია, როცა ლაპარაკი იყო თავის დროზე სისტემურ დანაშაულზე, ეს პროცესი უნდა იყოს თანაბარი ყველასთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც თვლის, რომ მის მიმართ სახელმწიფომ ჩაიდინა უკანონობა. და ეს უწყების სახელი, რომელიც ანგარიშის სათაურშია მოყვანილი, ვრცელი სახელი, თქვენ ამ უწყების შექმნის ისტორიაზეც წერთ, მის ფუნქციებზეც, იმაზეც, რას ეფუძნება, რა საკანონმდებლო საფუძვლები აქვს მას, და რომ ეს უწყება თავის მხრივ არ შექმნილა მყისიერად 2012 წელსვე, რამდენი მე წელიწადი დასჭირდა ამ ნაბიჯის გადადგმას. და საინტერესო არის პრაქტიკა, რომელსაც თქვენ აღწერთ, ამ უწყების ამ დეპარტამენტის მუშაობა, და ასევე საინტერესოა ის ინფორმაცია კონკრეტულად თავად ამ ანგარიშზე მუშაობის პროცესი, როცა არის აღწერილი, თქვათ, რა ტიპის ინფორმაცია იყო მისაწვდომი თქვენთვის, რა არ იყო, და ასევე დაკვირვების ის ნაწილი, სადაც თქვენ ლაპარაკობთ კონკრეტულად თქვენი ორგანიზაციის მიერ წარმოებულ საქმეებზე, რამდენიმე საქმე გაქვთ კონკრეტულად ამ ანგარიშში, რაც ასევე აჩვენებს გარკვეულ ხარვეზებს, ასე ვიტყოდი. და რა თქმა უნდა, თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ თავდაპირველად მსმენელს განვომარტოთ, რატომ გადაწყვიტეთ მონიტორინგი ამ დეპარტამენტის საქმიანობისა, ამ დეპარტამენტზე ვთქვათ თავად. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხაროთ მოწვევისთვის და მივისალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ადამიანის უფლებათა ცენტრი 11 წლის განმავლობაში ახორციელებდა მონიტორინგს სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის, ანუ ახალი დეპარტამენტის, მოკლედ რომ ვთქვათ, ახალ დეპარტამენტს უწოდებთ ჩვენ, ვინაიდან 2015 წლის შემდგომ პროკურატურის სისტემაში არ შექმნილა სხვა დეპარტამენტი და ამიტომ მოიხსენებთ როგორც ახალ დეპარტამენტს. თავდაპირველი მიზანი, თუ რატომ განვახორციელეთ კვლევა და მონიტორინგი აღნიშნული დეპარტამენტის, ეს იყო ორგანიზაციის შემოსული განცხადებები და ასევე ის რეზონანსული საქმეები, რომელიც ჰქონდა ჩვენ წარმოებაში, ჩვენს ორგანიზაციას, სწორედ ამან განაპირობა იმ კონკრეტული ხარვეზების აღმოჩენისთვის განგვიხორციელებია მონიტორინგი და საზოგადოებისთვის არ გვედგინა დეპარტამენტის საქმიანობის კონკრეტული სპეციფიკა. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ანუ 2004-2012 წლებში ჩადინილი და შაულის გამოძიებას ემსახურებოდა აღნიშნული დეპარტამენტის შექმნა სამართალწარმოების პროცესში. ანუ რომელი 2012 წლის შემდგომ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, 10,000-ობით განცხადება შევიდა მთავარ პროკურატურაში სავარაუდო უფლების დარღვევის ფაქტებთან, ასევე ცემაწამების, ქონების იძულებითი ჩამართვის გამო. სწორედ ამის გამო შეიქმნა დეპარტამენტი 2015 წელს. დეპარტამენტი შეიქმნა იუსტიციის მინისტრის ბრძანებით, ნომერ 62 ბრძანებით, რითაც და შეიქმნა დებულება, რითაც ხელმძღვანელობს ამჟამად პროკურატურის ახალი დეპარტამენტი. ეს არის ერთადერთი ნორმატიული დოკუმენტი, რაც არის ერთგვარი სახელმძღვანელო ახალი დეპარტამენტისთვის, სხვა, ვთქვათ, ნორმატიულ დოკუმენტებთან ერთად.
სწორედ ამ დებულებაში არის განსაზღვრული ის ძირითადი თქვათ კრიტერიუმები, რის საფუძველზეც ხდება კონკრეტული საქმების მიღება და არ მიღება. თუმცა მიღება და არ მიღების საკითხს როცა ვეხებით, აქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ დებულებით არ არის კონკრეტულად რეგულირებული თუ რა კონკრეტულ საქმეებს იძიებს თვითონ ახალი დეპარტამენტი, რას გულისხმობ ამაში. დროითი შემოსასრულის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვინაიდან დებულებაში არ არის განსაზღვრული კონკრეტულად თუ რომელ წლებში ჩადენილ სავარაუდო დანაშაულებს იძიებს დეპარტამენტი. სწორედ ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მიგნება კვლევის ფარგლებში, რომელიც მივაწოდეთ საზოგადოებას და რომელიც მიგვაჩნია პრობლემატურად. ვინაიდან ჩვენ გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია დეპარტამენტიდან და აღნიშნული საჯარო ინფორმაციის გაანალიზება მცხადყო, რომ პროკურატურა მხოლოდ ფოკუსირებულია 2004-2012 წლებში ჩადენილ დანაშაულებზე. მას შემდეგ არცეთი სავარაუდო დანაშაულის ფაქტი, რომელიც განხორციელდა სამართალწარმოების პროცესში, არ გამოძიებულა. ანუ 2012 წლის შემდეგ ჩადენილ დანაშაულები, რაც ფიქრობ. ანუ ეს პრაქტიკამ დაგანახათ. დიახ, თუმცა ნორმატიულ დონეზე ეს არ არის გაწერილი და ეს არის პრობლემატური. ანუ დროით არ უნდა იყოს შემოსაზღვრული, ვინაიდან დეპარტამენტის სახელწოდება სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტი, ეს იმ თავითვე მიუთითებს იმაზე, რომ დეპარტამენტი არ უნდა იყოს შემოსაზღვრული დროით. მოდით გავაგრძელოთ თავად დეპარტამენტზე საუბარი, კერძოდ იმაზე, რა არის ცნობილი. თქვენ გაქვთ ანუ კითხვები და პრეტენზია, ასე ვთქვათ, კრიტერიუმებთან დაკავშირებით, თუ როგორ მიდის საქმე დეპარტამენტამდე, თუმცა რაღაც მაინც არსებობს, ხომ, რაღაც მექანიზმი და ვთქვათ, როგორ ეს ხდება. 10,000-ობით საჩივარი არის შესულიო, თუმცა საინტერესო სტატისტიკა გაქვთ ასევე ანგარიში და ამაზეც აუცილებლად ბრძანებთ. მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში სანამ უშუალოდ დეპარტამენტს გადაეცემა კონკრეტული საქმეებს უქმედებარებს მთავარი პროკურორი. თუმცა ამის შემდგომ თუ ყველა რაცაც გადასცემს პროკურორი, ვთქვათ, დეპარტამენტს, ამ ყველა საქმეზე იწყება გამოძიება თუ არა, ეს ჩვენთვის უცნობია და არც ნორმატიულ დონეზეც არ არის რეგულირებული. აი ეს არის პრობლემატური. ხშირ შემთხვევაში რით ხელმძღვანელობს მთავარი პროკურორი? აი ესეც უცნობია. აი ესეც არ არის ნორმატიულ დონეზე მოწესრიგებული. ანუ პრაქტიკა არის ასეთი, ვთქვათ, ასე შეგვიძლია მანკერი პრაქტიკა დავარქვათ ამ ყველაფერს. ვინაიდან უცნობია და არ არის საჯარო ის კრიტერიუმები, რითაც უშუალოდ ხელმძღვანელობს პროკურორი და ასევე შემდგომ ყველა საქმეზე იწყება თუ არა გამოძიება დეპარტამენტში საქმის დაქვემდებარების შემდგომ. აი ეს არის ხარვეზი. აუცილებელი ამ მიმართულებით გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები, ვინაიდან საზოგადოებაში გარკვეულ კითხვის ნიშნებს წარმოშობს აღნიშნული ფაქტი და ხშირ შემთხვევაში უნდობლობამდეც კი მივდივართ, ვინაიდან არ არის კრიტერიუმები და საქმის მიღებაზე ან არ მიღებაზე ვარისტმის საფუძვლები წინასწარ გაწერილი. ამიტომ ჩვენმა ორგანიზაციამ შეიმუშავა გარკვეული სახის რეკომენდაციები, რომელიც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია და ხელშეუწყობს მთავარი პროკურატურის ახალი დეპარტამენტის საქმიანობის გამჭვირვალე და ეფექტურ საქმიანობას, რაც გულისხმობს იმას, რომ აუცილებელია შემუშავდეს ერთგვარი სახელმძღვანელო, რითაც იხელმძღვანელებს პროკურატურა საქმის მიღების ან არ მიღების და გარკვეულ დასაბუთებას განახორციელებს ამ მიმართულებით, როდესაც ვთქვათ მოქალაქეს ეუბნება ვარ საქმის მიღებაზე. სმენელს შეგახსენებთ, თუ კი ახლა შემოგვერდით, გიორგი კაკუბავა, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტია, ჩვენი სტუმარი, ავტორი ანგარიშისა, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის საქმიანობაზე. როგორც ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა, ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს მონიტორინგი და ამ დეპარტამენტის საქმიანობის მიმართ, არ ვიცი, ძნელია გაზომვა, რა იყო მოლოდინი, დღეს რა არის, იციან თუ არა მოქალაქეებმა ამ დეპარტამენტის შესახებ და ამ მექანიზმის შესახებ იმ მოქალაქეებმა, რომლებიც შეიძლება თვლიდნენ ან თვლიან, რომ ან უკვე მიმართეს საჩივრით და იმ 10,000-ობით საჩივრის ავტორთა შორის ხართ, რომლებიც თვლიან, რომ სახელმწიფო მათ მიმართ ჩაიდინა დანაშაული უკანონო ქმედება, იქნებოდა ეს, ვთქვათ, პატიმრობის პერიოდში თუ სხვა მოქალაქეების მიმართ. და მნიშვნელოვანია კი ეს ნდობის საკითხი, როდესაც თავდაპირველად დასაწყისშივე ლაპარაკი იყო საქმების, ასე ვთქვათ, მოსალოდნელი საქმების, საჩივრების სიმრავლეზე,
კითხვა დაისვა და არ ვიცი ეს კითხვა ალბათ დღემდე რჩება და თქვენ ამ ნაშრომში გაქვთ ასევე ახსნილი თუ როგორ ირჩევა ამ დეპარტამენტისთვის ირჩევიან თანამშრომლები. ცალკე საკითხია ის რომ ძალიან მცირეა რაოდენობა მათი პროკურორების და გამომძიებლების. რა არის ვინ უნდა გამოიძიოს ეს ყველაფერი? იყო ასეთი კითხვა. ციდან ხომ არ ჩამოცვიდებიან, რადგან ლაპარაკი იყო თავის დროზე და ასე შეფასდა, რომ ეს იყო სისტემური დანაშაული. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი. რამდენად არის უზრუნველყოფილი და იყო შემდეგ არაერთი ადამიანის მიერ ნათქვამი, რომ ისე ვის ადამიანები არიან პოსტებზე, ვიღაც დაწინაურდა კიდეც, ვინც ჩემს მიმართ უკანონობას ჩადიოდა, ისევ ხედავ იმ ადამიანს, იგივე ხალხი იძიებს, ვინც დანაშაულს ჩადიოდა. აი მინდა რომ რაც იცით თქვენ ამის შესახებ იზბრძანოთ, მესმის რომ ყველაფერი და ყველა საქმეზე ვერ გეცოდინებათ. დიახ, მოგახსენებთ. სმენელი ყავს, ბოდიშ კიდე ვანო გიორგი, მოусმინოთ მასაც და გავაგრძელოთ აუცილებლად. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის. ახლა ბატონო გიორგი, რა მაინტერესებს, მე საიესთან გავიარე კონსულტაცია და თურმე მაინდა მაინც პირადად მე უნდა შემეხოს, ესე იგი, ანუ რაღაც რო ჩემი უფლება ირღვეოდეს. ახლა რა მაინტერესებს იცით, მე მიმართეს საგარეო საქმეთა სამინისტროს. და ახლა არც ისე თამდაბლობით გამოვირჩევი ამათ, იმიტომ რომ რაღაც ინფორმაციები, რაც იყო არასწორი და სრულიად პრორუსული ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, აღებული არის უკვე ერთი წლის განმავლობაში, შარშან ოქტომბერში მივმართე. და უთხარი მივწერე უბრალოდ, რომ ეს იყო სრულიად სამარცხინო და არასწორი და საქართველოს მოკლედ ჰიბრიდულ ომში დამამარცხებელი სრულიად ინფორმაცია და მართლაც აიღეს და აღებულია. ასევე მიმართეს საქართველოს მთავრობას გოჯიზე მოთავს განთავსებულ ოკუპაციო საოკუპაციო მოკლედ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებულ არასწორ და სრულიად მე ჩემ სიტყვებზე პასუხს ვაგებ, ესე იგი პრორუსული და ანტიქართული და არასწორი, ესე იგი მისი რა საინფორმაციო ომის წაგებაზე ესე იგი ორიენტირებული ინფორმაციის გამო. ამის შემდეგ დაურეკე საიას, რადგან უკვე სამი თვეა ეს გაგზავნილი მაგ და ვითხოვო ან აიღონ და თავიდან დადონ სხვა რაღაცა, ან აღებული იყოს სანამ ახალს დადებენ. არანაირი რეაქცია არ არის. კითხე, აი როგორ შეიძლება ამაზე მთავრობას სად შეიძლება რომ უჩივლო? აი მართლა მაინტერესებს. ეხლა საფრანგეთმა ხომ მიიღო ესეთი კანონი, გუშინ გამოაცხადეს ზუსტად, რომ არასწორი ინფორმაციის გამო ისჯება, დასჯადი ხდება, ხო, პარლამენტმა მიიღო. აი როგორ შეიძლება ესე სრულიად პრორუსული, ისა გოჯიმ გამოაქვეყნოს სრულიად პრორუსული ინფორმაცია ოკუპირებულ ტერიტორიაზე და დარჩეს დაუსჯელი თუნდაც თავრობა? ბოდიშ გიხდით, შეიძლება რომ ერთი მაგალითი გითხრათ თუ შემიძლია? როგორ არა, აი სამხრეთ ოსეთის შესახებ, ახლა რო შედიხართ ისტორიაში საქართველოს გვერდზე, აი გოჯიზე რო შედიხართ საქართველოს თავრობაზე, შედიხარ ისტორიაზე, საქართველოს ისტორია. გახსნის შემდეგ ოკუპირებულ ტერიტორიებს და თქვა ცხინვალის რეგიონს და თან ეს მაგალითი მე მაქვს მივწერე ერთ-ერთი აბზაცი. ყველა აბზაცზე მაქვს საერთოდ შენიშნა, სულ ყველაზე, მაგრამ პირველივეზე მივწერე. ხო, და არანაირი გამოხმაურება არ არის. აი მაგალითად, როდესაც თქვენ წერთ, რომ ესე იწყება, ესე იგი სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქი მდებარეობს და არა მდებარეობდა. გამიგეთ, ეს დროების აღრევა კი არ არის, ეხლა მდებარეობს ბევრად დიდ ადგილას, გამიგეთ, ვიდრე მაშინ მდებარეობდა. ეგენი არ წერენ, როდის შეიქმნა საერთოდ, სულ ხო არ მდებარეობდა აქ ეს ოლქი? გამიგეთ, რომ საქართველო იყო მაშინ ოკუპირებული. ეს ძალიან ისეთი ცნობები, არც მთლიანი, აი ერთგვერდიანი ინფორმაცია არსად არ წერია, რომ როგორ შეიქმნა, რის საფუძველზე შეიქმნა, იყო თუ არა იქ რაიმე ოსური სახელმწიფოებრიობის წარმონაქმნის ელემენტი მაინც, ხო? მეს აი რას ნიშნავს? არც პასუხობენ, ხო? შეიძლება მიპასუხო, რომ თქვენ გეჩვენებათ ქალბატონო და თუ შეიძლება ასეთ ბრალდებებს ნუ გვიყენებთ თავრობას. არა, მაშინ თუ მე არ ვარ მართალი.
დიდი მადლობა. დიდი მადლობა კითხვისთვის და ზარისთვის. ჩვენი საუბრის თემა არ არის, მაგრამ ბრძანეთ თუ უბრალოდ არ. თუმცა ამ თემაზე ვილაპარაკოთ მეტი კიდევ სხვა გადაცემაშიც თუ გნებავთ გამოხმაურება. აუცილებელია ამ წერილობით მიმართოს და მიაწოდოს იმ ინფორმაცია, რომ არასწორი ინფორმაცია არის განთავსებული საიტზე და შესაბამისი რეაგირება უნდა. სად შემიძლია ვუჩივლო, როდესაც უშუალოდ მთავრობის ადმინისტრაციას შეუძლია შეიტანოს, მაგრამ ეს ჩივლის მექანიზმი ამ მიმართულებით ფაქტობრივად სამართლებრივი ბერკეტი არ არის, ვინაიდან ეს ინფორმაცია არის, რომელიც არის გამოქვეყნებული ოფიციალურ საიტზე და აუცილებელია თუ ის არ შეესაბამება სინამდვილეს, ამ შემთხვევაში გასწორდეს და კორექტირება მოხდეს. თუმცა საკითხს რაც არის საინფორმაციო ომი და ესეთი ნიუანსებისადმი ყურადღების მიქცევა, ნიუანსები უძახე და ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს როცა ოფიციალურ საიტებზე ელაპარაკი, თუ კი არის ასეთი ტიპის და მოქალაქე ასე ახედავს და აფასებს, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და უცებად ვილაპარაკოთ სხვა გადაცემაში და სხვა სტუმართან ან სტუმრებთან ერთად. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, ვაგრძელებთ დილის საუბრებს. ჩვენი საუბრის პირველი ნაწილი ცოტა დასასრულისკენ მიდის, უკვე ცოტა კი არა და 2-ოდე წუთი დაგვრჩა ახალ ამბებამდე, შემდეგ გვექნება მეტი დრო. მსმენელია ხაზზე თუ გავაგრძელოთ საუბარი. არ არის ეთყობა, არის ხაზზე, თუ შეიძლება მოусმენთ მაშინ ახალ ამბებამდე და იგივე მსმენელია. კი ბატონო, გისმენთ ხალ ბატონო? ბრძანეთ. დიახ. ბატონო გიორგიც, და მე ეთყობა კარგად ვერ თქვი. ანუ მე გოჯიზემ პირდაპირ მიუმართე ბატონ პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს 30 აგვისტოს. ამის შემდეგ აი ამ წერილით, აი ასეთი ფინანსის წერილით, სადაც ერთი ნიმუში რაც არ მომწოს მათ ინფორმაციაში, რა აზრისაც ვარ მოახსენე. ეს გადაეცა შემდეგ ბატონ ჭუმბაძეს, მისი აპარატის უფროსია თუ არ ვიცი, შემდეგ დავით ორაგველიძეს და არანაირი პასუხი არ მაქვს. მიუმართე რა თქმა უნდა, გამიჭირდა, იმიტომ რომ ძალიან ძნელი ადამიანმა მიმართო მთავრობას რომ ტყუილებს წერ. დიდი მადლობა, აუცილებლად დიდი მადლობა ქალბატონო. აუცილებლად ვილაპარაკებთ ამაზე, ჩვენი დღევანდელი სტუმარი სხვა თემაზე სასაუბროდ ყავს მოწოული. ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი ეს გულისკივილი და ეს ინფორმაცია და ამ ამბავზე აუცილებლად ვიზრუნებ რომ ვილაპარაკოთ ცალკე გადაცემა დავუთმოთ ამ საკითხებს. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. მე კი შეგახსენებთ რომ გიორგი კაკუბავა, ავტორი ანგარიშისა, მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის საქმიანობის მონიტორინგი გახლავთ ჩვენი სტუმარი და ვლაპარაკობთ იმ ასე ვთქვათ ამბებზე, იმ შედეგებზე, რაც გამოავლინა ერთწლიანმა მონიტორინგმა. ბატონ გიორგისთან ერთად ვიტყვი სხვა ავტორებსაც, ლაზარე ჯიბლაძე და თამარ ავალიანი გახლავთ ამ ანგარიშის ავტორები ასევე, და ძალიან მნიშვნელოვანია ამ უწყების მუშაობის მონიტორინგის შედეგების გაცნობა, რადგან ეს არის კონკრეტული სტატისტიკა, ის რისი მოპოვებაც მოახერხეს ამ ანგარიშის თანავტორებმა, რადგან ყველაფრის მიღება, ყველა ინფორმაციის არ მოხერხდა. მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს რაღაცნაირად კონკრეტიზაცია, მატერიალიზაცია, გნებავთ, საზოგადოებისთვის იმისა, როგორ მიმდინარეობს ესე ხშირად ხსენებული სამართლიანობის აღდგენის პროცესი. გულისხმობ 2012 წლებში სავარაუდოდ ჩადენილი დანაშაულების გამოძიებას და იმ ადამიანების უფლებების აღდგენას სხვადასხვა სახით, ესეც განსხვავდება, რომლებიც თვლიდნენ, რომლებმაც იჩივლეს, თვლიდნენ, რომ ხელისუფლებამ მათ წინააღმდეგ ჩაიდინა დანაშაული. ასეთი ადამიანი აღმოჩნდა ათასობით, რადგან ასე ამდენი იყო საჩივარი. ჩვენ ხშირად გვესმის ამის შესახებ, გვესმის მათ შორის, და მე არ მინდა ეს საკითხი დავუკავშიროთ წინასარჩევნო პერიოდს, რადგან ეს კვლევა მიმდინარეობდა მთელი წლის განმავლობაში და წლებია უკვე ამაზე განსაკუთრებით აქტიურად
გამოირჩევა აქტიურობით ამ თემაზე ადამიანის უფლებათა ცენტრი სწორედ იმის ძიებაში, რამდენად კონკრეტული, რამდენად განხორციელებულია ეს დაპირება. თავად ეს უწყება შეიქმნა ახალი დეპარტამენტი, ხო, როგორც მოკლედ უწოდებენო ბრძანეთ, შეიქმნა რამდენიმე წელიწადში 2012 წლის არჩევნებიდან და ჩვენ ახლა ვალაპარაკობთ იმაზე, რა არის ეს დეპარტამენტი, რას წარმოადგენს ის, როგორ ხდება მასთან საჩივრები და საქმეები, რომლებსაც ის იძიებს, რა ტიპის საქმეებია. ერთი რაც აღნიშნა ჩვენმა სტუმარმა არის, რომ არ არის ნათელი კრიტერიუმები, თუ როგორ ირჩევა საქმეები ამ დეპარტამენტისთვის, აქვს ლიმიტირებული რესურსი და ახალ ამბებამდე იქნება ბრძანოთ, რამდენი გამომძიებელი და პროკურორია. დიახ, მოგახსენებთ, კვლევის მიმდინარეობის ეტაპზე ჩვენ გამოვითხოვით ინფორმაცია, თუ რამდენი ადამიანი იყო დასაქმებული და საშტატო ერთეული რამდენი იყო. ახალნიშნულ დეპარტამენტში ჩვენ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ამ ეტაპზე დეპარტამენტი დაკომპლექტებულია საკმაოდ მცირე საშტატო ერთეულით, ეს გახლავთ 24 პირი, რომელიც მუშაობს ამ ეტაპზე პროკურატურაში, ანუ 8 გამომძებელი და 8 პროკურორი, დანარჩენი ანუ ხელმძღვანელი ყავს, ხელმძღვანელს მოადგილეს სპეციალისტები და ასე შემდეგ. ჯამში 8 გამომ მომწებდა და 8 პროკურორი. აქვთ თუ არა, არ ვიცი რა, რამდენად აქვთ მათ საშუალება, ვთქვათ, რაღაც სხვა რესურსებით ისარგებლონ, დამატებითი რესურსები. მოცემულ შემთხვევაში, ვინაიდან ძალიან დიდია მმართვიანობა პროკურატურაში, დაახლოებით 55 საქმე აქვს ერთ გამომძებელ და პროკურორს წარმოებაში, რომელიც საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და შესაძლებელია გამოძიების ეფექტური ალბათ აისახოს ეს, ვინაიდან ფიზიკურად შეუძლებელია ერთმა გამომძიმმა ამდენი საქმე ერთდროულად და ეფექტიანად წარმოოს. ვერც წარმომიდგენია. დღევანდელი გადაცემის სტუმარია გიორგი კაკუბავა, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი და ავტორი ანგარიშისა, მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის, ასე ქვია, დეპარტამენტის საქმიანობის მონიტორინგი. ერთი წლის განმავლობაში გიორგი და მისი ორი კოლეგა, ლაზარე ჯიბლაძე და თამარა ვალიანი, ახორციელებდნენ მონიტორინგს დეპარტამენტის საქმიანობაზე, დეპარტამენტისა, რომელიც მართალია, როგორც ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა, გონებასაც ვთქვათ, კანონმდებლობით არ არის მოსაზღვრული, შემოსაზღვრული დროის პერიოდი, რა პერიოდში სავარაუდოდ ჩადენილ დანაშაულებსაც უნდა იძიებდეს ეს დეპარტამენტი, თუმცა პრაქტიკა აჩვენებს, რომ ეს არის 2004-12 წლებში, 4-12 წლებში სავარაუდოდ ჩადენილი დანაშაული მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში და სწორედ ამ პერიოდის დანაშაულებს იძიებს, თუმცა რეალურად უნდა სწდებოდეს კიდეც ამ პერიოდს, თუ კი ხელმძღვანელებთ იმ საკანონმდებლო ბაზით, რაც აქვს ამ დეპარტამენტს. და ჩვენ გადაცემის პირველი ნაწილის ბოლოსკენ საუბრობდით შემადგენლობაზე დეპარტამენტისა. ერთი რაც აბსოლუტურად ნათელია, არის სიმცირე კადრების, სიმცირე თავად ამ უწყების, 8 გამომძიებელი ობრძანე და 8 პროკურორი, რომლებსაც თითოეულს 55 საშუალოდ 55 საქმე აქვს, სრულიად წარმოუდგენელია ასეთი დატვირთვა უბრალოდ ადამიანისთვის. დატვირთვას თავიდან შეუძლებელია, რომ ახერხებდეს სრულფასოვნად გამოძიებას ერთდროულად რამდენიმე ათეული საქმისა. მსმენელი ყოს ბატონო გიორგი და მე კიდე მინდა გავაგრძელოთ საუბარი თავად შერჩევის კრიტერიუმებზე თანამშრომლების ამ დეპარტამენტის. დილამშვიდობის ეთერში ხართ, ბრძანეთ. დიახ, გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. დიახ, თქვენ სტუმართან ესეთი კითხვა მაქვს. აი 4-დან 12 წლამდე აი ჯამში ამ ყველა იმ საჩივარიდან რომელიც არსებობს, თუ გაქვთ რამე სტატისტიკა, რამდენია უკვე დაკმაყოფილებული, რომელთა მიმართებაშიც მომჩივანს არ აქვს პრეტენზია? თუ გაქვთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. 2988327 ჩვენი საეთერო ნომერი გისმენთ ბატონო. კი ბატონო, ჩვენ სანგარიში სასახლე, ვინაიდან ეს სექტემბრის მონაცემებია, შესაძლოა უკვე გაზრდილი იყოს რაოდენობა სტატისტიკური. სექტემბრის მონაცემებით დადგენილება პროკურატურამ პირის სამართალწარმოების პროცესში მისი უფლების არსებით დარღვევის შესახებ იყო 57. რაოდენობრივად 57 დადგენილება იყო მიღებული. აქედან 57 იყო, თუ არ ვცდები კონკრეტულად, უკვე გამამართლებელი განაჩენი სადაც დადგა და დანარჩენი უკვე მიმდინარეობს სასამართლოში პროცესები. და ჩვენ აი ბოლო გახმაურებული, ესე ვთქვათ, ის რაც ვიცით, ამბავი, ეს უკავშირდებოდა ფოტოგრაფების, ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფების საქმეს.
და მე მახსოვს ამ ხელისუფლების პირობებშიც წლების განმავლობაში მოთხოვნა ამ ადამიანების, რომ გარდა იმისა, რომ ისინი მოხდნენ, ჩვენ ვიცით, რომ იყო ესე ვთქვათ პოლიტპატიმრების სია, სტატუსი მინიჭებული, მნიშვნელოვანი იყო და კონკრეტულად ეს ისტორია, ესე ვაშუქებდით, ვიცით, რომ მნიშვნელოვანი იყო მათთვის არა მხოლოდ სტატუსი ასეთი, არამედ რეაბილიტაციამ, თვალსაზრისით, რომ ეს ადამიანები თვლიდნენ თავს უდანაშაულოდ, ეს სულ რამდენიმე დღის წინ აღსრულდა ახლა ეს შეფასება მიმინდვე ასე ვთქვათ მსმენელებისთვის და კარგია რომ აღსრულდა ცალსახად, თუმცა დასჭირდა ამდენი დრო ამას. ადამიანისთვის მნიშვნელოვანია მისი ეს იურიდიული სტატუსიც, ხო, ასე ვთქვათ, როცა მას ბრალდებდნენ სახელმწიფო ზღალატში. დიახ, ღირსების საკითხია ამ შემთხვევაში. ხო, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და არც კი მინდა წარმოვიდგინო და რთული წარმოსადგენიც არის ასე მდგომარეობაში ყოფნა ადამიანის და რამდენი არის ვინც ის ასეთი, ხო? ყველაზე ინფორმაცია ჩვენ ვერ გვექნება. ამიტომ ესეთი კონკრეტული ამბები და კონკრეტული რიცხვები სწორედაც იმისთვის, რომ ნათელი იყოს საზოგადოებისთვის, რა სახით ხორციელდება ეს სამართლიანობის აღდგენა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მსმენელი ყავს კიდევ და ამიტომ გამიგრძელდა სიტყვას და მოусმინოთ, აბა რა ინტერესებს ჩვენს მსმენელს, დილამშვიდობის, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. გამარჯობა და მაინტერესებს შემდეგი. ძალიან. ესე იგი, როცა прокуратураში მასალები გროვდება და თქვენ მონიტორინგს უტარებთ, აი მე რიგითი ადამიანსაც შემიძლია რომ ჩავწოდე ამ საქმის მიმდინარეობას და დავინახო რომ რომელია მართალი და რომელი მწყვანი და ვიღაცის სასარგებლოდ რომ თაროზე იდება ეს საჩივრები თვალნათლივ ჩანს. ხო და თქვენ ბატონო სტუმარო, შეგიძლიათ სტოპლიოს მაგალითები მოიშველიოთ, ხომ მაგალითად ამერიკისა, როცა დამნაშავე მაშინვე სამართლდება სასამართლო აჯარიმეს ან რაღაცას სანქციებს ადებს, სწრაფი სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, დაწყებული რიგითი დანაშაულები და რთული დანაშაულებამდე ნაპირ საჯულებამდე. ხო და თქვენ ალბათ თქვენ დაინტერესებულები ხართ რომ ეს სისტემა შენარჩუნებული იყოს, თორემ სოფლიოს მაგალითები არ ვწერდება საქართველოში და მე რიგით ადამიანსაც შეუძლია დაინახოს რომ რვის სასარგებლოდ იდება ის თაროზე თქვია საქმეები და მეც მქონდია მაგ და დერს ჩემის საქმეების პროკურატურის თაროზე. მე ავტყობი და მე ვიტობიჩის ლაბარაკი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ზარისთვის არა, ყველაფერი მშვენივრად ბრძანეთ, ანუ გასაგები იყო, რასაც ლაპარაკობდით, საქმეებიო მსმენელმა ახსენა. ხო, რთული ალბათ თითოეულ საქმეზე საქმის განხილვა ეთერში. გისმენთ, რას უპასუხებთ მსმენელს? ხო, არ ვიცი, რაღაც არ მომეჩვენა, მგონი თქვენ ალბათ დაინტერესებული ხართ სისტემის შენარჩუნებაშიო და რას გულისხმობდა. ვერ გეტყვით, გიორგი კაკუბავა, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტია. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ აუცილებელი ამ დეპარტამენტის საქმიანობა და მუშაობა, ვინაიდან შედეგობრივად ანგარიშიც ასახულია, რომ დადებითად ფასდება ის კონკრეტული ნაბიჯები, რომელსაც ახორციელებს დეპარტამენტი, ვინაიდან დღეს უკვე გვყავს იმ უფლებადარღვეული ადამიანებს უკვე მიენიჭა სტატუსი დაზარალებულის და დაუბრუნდათ რიგ შემთხვევაში ქონება დაახლოებით 44 მილიონი ღირებულების ქონება დაუბრუნდათ, ვისაც ჩამორთო უკანონოდ ეს ქონებები 2012-2012 წლებში, რაც დადებითად უნდა შეფასდეს, ვინაიდან ეს არის ის სწორედ სამართლებრივი აღდგენის პროცესი, რომელიც იმ თავიდანვე იყო პროკურატურის ახალ დეპარტამენტის შექმნის მიზანი და ამოცანაც. რაც შეეხება საქმის თაროზე შემოდების საკითხებს, მე კონკრეტულად არ ვიცი რომელ საქმეზეა საუბარი, თუმცა დროში გაჭიანურება ხდება საქმეების, გააჩნია კატეგორია დანაშაულის, რა შეეხება ეს არის ცემაწამება და არა ადამიანური მოყვება თუ ქონების ჩამართვა. მე სტატისტიკაც მინდა აღვნიშნო, ვინაიდან
კვლევა მაჩვენა, რომ ფოკუსირებულია მთავარი პროკურატურა ქონების უკანონო ჩამორთმევის ფაქტებთან დაკავშირებით და ნაკლები ყურადღება ეთმობა ცემაწამების და არადამენი მოპყრობის ფაქტს. ანუ ციფრობრივადაც ისინი ძალიან რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. 59 არის ცემაწამების, არადამენი მოპყრობის და 395 საქმე ქონების იძულებითი დათმობის და სხვა ფაქტებს. ამასთან დაკავშირებით მინდა გავაკეთო ასევე განმარტება, რომ ცემაწამების და არადამენი მოპყრობის ფაქტები გაცილებით რთული გამოსაძიებელია, ვიდრე ქონების იძულებითი ჩამორთმევის, ვინაიდან ახალი გამოძიების პირობებში უნდა მოიძიოს პროკურატურამ კონკრეტული მოწმეების პირები, რომლებიც უშუალოდ ჩართული იყო ხშირ შემთხვევაში, ის კონკრეტული მოწმეები საქართველოსში არ იმყოფება, ზოგი გარდაცვლილია, ვინაიდან უკვე ძალიან ბევრი წელი გავიდა 2004 წლიდან, თქვა და ცემაწამების ფაქტის გამოძიება. არც იმდენი, რომ აი ესეთი როგორ თქვა, სულ ამაზე იყო, ასე ვთქვა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ლაპარაკი და ჩვენ გვახსოვს 2012 წლამდე ჩვენს ეთერებში ადამიანის უფლებათა დამცველები, ადვოკატები, კონკრეტული პატიმრები ამაზე ყვებოდნენ რადიო თავისუფლების ეთერში და მაშინ ეს ასე არ იყო ყველა მედიაში და ეს თავის ქებისთვის არ ვამბობ, უბრალოდ ვითარების გასახსენებლად ვამბობ. და 59 ძალიან მცირე რიცხვად მეჩვენება. ამასთან დაკავშირებითაც გვაქვს კომენტარი გაკეთებული ანგარიშში, ჩვენთვის უცნობია თუ რა კრიტერიუმით შეირჩა ეს კონკრეტული 59 საქმე ცემაწამების, ანუ ერთი მსგავსი საქმეები იყო და რა კრიტერიუმით შეირჩა ვთქვათ ეს 59 საქმე, ეს უცნობია და დღესაც კითხვის ნიშანია ამ მიმართულებით. ანუ გიორგი, მსმენელი ყავს კიდევ ერთი დილამშვიდობის. გამარჯობათ კაზაკონინო. გამარჯობა, ისე. მიყვარებით მე თომას და სანამდვილეს თომას. კითხვას დავსვათ უბრალოდ პირველ ორისა თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა, ალბათ მოჯერ ესეთი ძალიან მოხარული ვარ ის, რომ საქართველოს 2003 წლის შევარდნადის რეჟიმის 15 წლის ან მოშორებასთან დაკავშირებით მარტო რატომღაც თქვენთან გაკეთდა გადაცემა. არ ვიცი ახლა მე რატომ მოხდა ეს. Ну ту хаос моенатра гпени графики ჯიპის კურდები, მანქანის კურდები, პრაქტიკულად პოლიციელი ყოველ 100 მეტრში ლარიანი სამაშინო კაცებს ასე შემდეგ. რა მოხდა ხელისუფლებაში? რატო გადაფარეს ეს? ამოაფარეს გიორგობი დღესასწაულში. იქნებ როგორც ჟურნალისტმა თქვენ გამოიჩვით, იმიტომ დღემდე ასა და ჩატარებულა აი ამ მიღწევების გარდა ნეგატიური მხარის აღნიშნა. ნოსტალგია გაუჩნდა ხელისუფლებას, რომ იქითკენ დაგვაბრუნოს და ბევრი ნეგატივი რამე კიდეც ასე გვაყვიოს და კიდევ ერთი მაინტერესებდა. თქვენ რო დაგხვდით კარბატონინო, რომ გააკეთებით რაღაცები გეოჩანახაცანი იმასთან და დაგერგოჭი რა შეხებოდა ხელშეკრულებას 2008 წლის რუსეთი ამერიკის რუსეთის და სარკოზის მიერ დადებულ სადაც საქართველო იყო მონაწილეობას. თუ გააკეთეთ და სადაიდება და იქნებ თუ არ გაგიკეთებიათ, მივაყოლოთ ყველა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის. ეს იქნება რა ქვია გიორგის ის ტრაქტატი თუ მის მიერ ნებისმიერ მოყოლებული ტრაქტატი, რომ ვიცოდეთ ახალგაზრდებმა არაფერი არ ჯდეთ და ჩვენ შეგვიძლია ვიდეოს ჩანახატის მიხედვით, როგორც თქვენ საიტზე გიდეთ, აი თვალსაჩინოდ ვიხილოთ. რაც შეეხება კითხვას სტუმართან, ბატონო გიორგი, მაინტერესებს აი 44 მილიონში რა დაბრუნდა ხელისუფლების შეჭრის შემდეგ ესეთი ამირან ყარაცხელია, რომელსაც რევოლუციის შემდეგ, როცა მე მგონი ამერიკის ელჩი წავიდა, ქართულ ბანკმა წაართვა საწარმო სამკერვალო გაწყობილი ფაბრიკა, რომელიც მდებარეობს მან რა ქვია აუზირუარის საცურაო ავერაზე მან და ის აი მას შემდეგ მომ ციხეში და გამოვიდა ჩიოდა ვერსად ვერავის ვერანაირი ხმა ვერ მიაწვინა რომ მას ეს საკუთრება დაებრუნება რომელიც პირწმინდად გაუძახვის და გადავიდა ქართულ ბანკის საკუთრებაში ზუსტად ისე რასაც აკეთებდა ის შევარდნადის დროს უბრალოდ აახი ეს პრაქტიკულად ისე მოაშორე ზოგი მოკვდა ზოგი დაფუჭმოდა აი ეს შევიდა თუ არა იმ საქმეში და რამდენი ხანი უნდა გაიწიოს ესეთი საქმეები და რა დაასრულოს მაგალითად ზოგიერთი გამოძიებული საქმის რაღაცა დროის შემდეგ განხილვისა მერე რომ აი იძახე რომ ეს საქმე კი გამოძიებულია მაგრამ ამას ჭირდება ერთი 5 ან 10 წელი რომ მოსახლეობას უთხრათ სიმართლე აი ეს ვადები როგორაა თქვი და რამდენად სამართლიანია. დიდი მადლობა, მე შეფასებებისგან თავ შევიკავებ, რაც მე მკითხეთ იმაზე, ვინ როგორ აღნიშნა და რატომ აღნიშნა ან არ აღნიშნა. რადიო თავისუფლების პლატფორმაზე არაერთი გადაცემა მიეძღვნა
2003 წლის ამბებს და 15 წლის თავს ამ ამბებიდან. რაც შეეხება აგვისტოს 12 აგვისტოს შეთანხმებას, მაინც ადამიანს ვიდეო ფორმატზე, ესეთი დაპირება ფორმატზე არ მახსოვს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია კიდევ და კიდევ ამაზე ვილაპარაკოთ და ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია. უბრალოდ იცვლება კონტექსტები, რაც შეეხება თავად შეთანხმებას, მისი დადების პირობები იქნება ეს თუ ინფორმაცია, დეტალები ამ ყველაფერზე. ძალიან ბევრი მასალაა რადიო თავისუფლების საიტებზე, ჩაულებრივად შეგიძლიათ, შეუძლია დაინტერესებულ პირს რომ მოიძიოს და მიუბრუნდეთ კი ბატონო, კიდევ ერთხელ ჩვენ აგვისტოს ომის წლისთავის, ასე ვთქვათ, სერიაში გადაცემების ასევე ქონდა არაერთი ინფორმაცია ამის შესახებ და რაც შეეხება კითხვას სტუმრის მიმართ, ეს რაზეც ლაპარაკობდა ჩვენი მსმენელი 2012 წლის შემდგომ ამბებს უკავშირდება და კი ბრძანეთ უკვე, მაგრამ იქნებ უპასუხოთ მასაც. კი ბატონო, ანუ ქონების დაბრუნებასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო, ეს არის მთავრობის განკარგულება 1054 განკარგულება, რითაც სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტოს დაევალა იმ კონკრეტული ქონების დაბრუნება, რომელიც ვთქვათ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ბალანსზე იმყოფება. ეს ქონება არის სახელმწიფო ბალანსზე, რომელიც არის განკარგულება ეხება მხოლოდ და მხოლოდ იმ ქონებს, რომელიც იმ პერიოდში ჩამოერთვა უფლებას დარღვეულ ადამიანს და გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში. სხვა შემთხვევაში, როდესაც სასამართლო აპელაციო სასამართლო ახდენს გადასინჯვას კონკრეტული პირის მიმართ, დაირღვა თუ არა კონკრეტული უფლება, უკვე როდესაც წარედგინება პროკურატურის დადგენილება პირის დაზარალებული სტატუსის მინიჭების შემდგომ, ეს არის შუამდგომობით შედის თბილისის სააპელაციო სასამართლოში პროკურატურა და შემდგომ ხდება ახლა გამოვლენილი გარემოებათა გამო განაჩენის გადასინჯვა. იმ შემთხვევაში თუ სააპელაციო სასამართლო დაადგენს, რომ კონკრეტული პირის მიმართ იყო კონკრეტული სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაული და განხორციელდა მისი უფლების არსებითი დარღვევა, ამ შემთხვევაში და ამ მტკიცებულებების გამო იკვლევს, იღებს გადაწყვეტილებას და იმ ძველ განაჩენს აუქმებს და ახალი განაჩენით მას ამართლებს სრულად. ამ შემთხვევაში უკვე, როდესაც შევა ეს განაჩენი კანონიერ ძალაში, ის შეუძლია სახელმწიფოს მოსთხოვოს ადმინისტრაციული ან სამოქალაქო წესით ზიანის ანაზღაურება ამ შემთხვევაში. იმ შემთხვევაში თუ არ არის ქონება სახელმწიფო ბალანსზე და მას ყავს კეთილსინდისიერი შემძენი, ამ შემთხვევაში უკვე კეთილსინდისიერი შემძენის ინსტიტუტ სამოქალაქო კოდექსი იცავს ძალიან მაღალ დონეზე და აქედან გამომდინარე ფიზიკურად კეთილსინდისიერი შემძენს რჩება ის ქონება, რაც მას იმ დროს გადაეცა, თუმცა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება მოთხოვნილი იქნება, სახელმწიფო შეიძლება მოსთხოვოს კონკრეტულმა დაზარალებულმა ამ ზენის ანაზღაურება. რაც შეეხება როგორც აღნიშნე, დაახლოებით 54 მილიონის ღირებულების ქონება დაბრუნდა. მე კონკრეტულ ქონებთან დაკავშირებით ვერ ვისაუბრებ, ვინაიდან ეს არის პერსონალური მონაცემები და ჩვენ არც ჰქონდათ წვდომა კონკრეტულ საქმებთან დაკავშირებით. ჩვენ დეპერსონალიზებული ფორმით გამოვითხოვეთ ეს ინფორმაცია და შემდგომ დავამუშავეთ აღნიშნული დადგენილებები. ანუ ამაზე წვდომა ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს. რაც შეეხება საქმეებს, რომლებიც, ასე ვთქვათ, თქვენს ორგანიზაციას მიყავდა. დიახ. რა გაჩვენათ? აი, არა, ეს მეტი იყო, მაგრამ რაც ვთქვათ, ამ ანგარიშში მოხდა, რა როგორ შეარჩიეთ ეს? ანუ რაც უკვე ქონდა წარმოებაში, რაც უკვე ქონდა ორგანიზაციის წარმოებაში, ეს იყო ყინწვისის საქმე, 26 მაისის საქმე ამ შემთხვევაში, ვინაიდან კონკრეტულ кейსებზე მე არ მაქვს უფლება რომ ვისაუბრო, ვინაიდან ზოგ საქმეს გრიფი ადებს და მე არ ვიყავი უშუალო ჩართული ამ საქმეებზე, ამიტომ მე მოკლებული ვარ შეძლებას ამ საქმეთა მიმართებით ვისაუბრო, თუმცა ამ მემტაზე მიმდინარეობს გამოძიება, ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩართულია კონკრეტულ აქტ ვებში და ყველა იმ პროცედურას მიყვება, რაც კანონით არის დადგენილი, ასევე წარმოადგენს მათ ინტერესებს სასამართლოშიც და ამ შემთხვევაში რაც შეეხება შემადგენლობას, მინდა ისევ მიუბრუნდა დეპარტამენტის თანამშრომლებისა, იქ დას, ასე ვთქვა, დასაზღვევი იყო თავის დროზე, როცა ეს დგებოდა ეს ორგანიზაცია, ის რომ არ მოხვედრილიყვნენ პირები, რომლებიც სავარაუდოდ შესაძლოა ყოფილიყვნენ მონაწილე ამ თუ იმ თქვა დანაშაულებრივი ქმედების. როგორ მოხდა ეს და რამდენად არის ეს ნაწილი დაზღვეული? ამ შემთხვევაში ვინაიდან სპეციფიურ საქმესთან წინასწარ ხო რა ვიცი, როცა ამდენ დიახ მოგახსენებთ რომ
დეპარტამენტი თავისი საქმიანობით სპეციფიკურობით გამოირჩევა და აუცილებელია ყველა ფაქტორი იყოს გამჭვირვალე ამ შემთხვევაში. ჩვენ შევხვდით პროკურატურის წარმომადგენლებს აღნიშნულ საქმთან დაკავშირებით, შეხვედრა გავმართეთ დეპარტამენტის უფროსთან და მის წარმომადგენელთან და ჩვენ იმ მხრიდან დაისვა შეკითხვები, თუ რა კრიტერიუმებით შეირჩა კონკრეტული პროკურორები დეპარტამენტში. როგორც ჩვენ თასაუბრისას აღნიშნეს, ეს პირები შეირჩნენ კონკურსის წესით ამ შემთხვევაში, ვინც გადიოდა სტაჟირებას პროკურატურაში იმ პერიოდში, ასევე 2011-2012-2013 წლებში მუშავე პირები, ანუ სტაჟიორად ვინც იყო და ვინც საქმიანობდა როგორც სტაჟიორი. თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ გამოვითხოვით ასევე ინფორმაცია, თუ იყო კონკრეტული პირების მიმართ, კონკრეტული პროკურორების მიმართ წარდგენილი შუამდგომლობა მათი აცილების აქტთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს მოგვცემდა ინფორმაციას, იყო თუ არა კონკრეტული კითხვის ნიშნები რომელიმე პროკურორთან. მიღებული ინფორმაციის თანახმად არც ერთი შუამდგომლობა არ წარდგენილა პროკურატურაში, რაც იმის დასკვნის საშუალებას გვაძლევს, რომ მოცემულ შემთხვევაში არც ერთ მოქალაქეს არ ჰქონდა ამ შემთხვევაში რაიმე პრეტენზია და კითხვის ნიშანი კონკრეტულ პროკურორთან მიმართებით. ასეთი იყო ჩვენი მაჩვენებელი, რაც მივიღეთ. მაგრამ ასევე მინდა პროცესუალური კუთხით, იმ შემთხვევაში თუ კონკრეტულ მოქალაქეს აქვს რაიმე დასაბუთებული და ობიექტური ეჭვი იმისა, რომ ვთქვათ, აღნიშნული პროკურორი, რომელიც დაინიშნა კონკრეტულ საქმესთან მიმართებით, იქნება ტენდენციური და მიგრძებული, ამ შემთხვევაში თუ იქნება ეს დასაბუთებული, საგამოძიებო ეტაპზე შესაძლებელია მოხდეს პროკურორის და გამომძებლის აცილება. სამართლებრივი ბერკეტი გვაქვს ყოველ შემთხვევაში ამის. გიორგი კაკუბავა, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტია, ჩვენი სტუმარი და მე გავაცნობ სმენელს თქვენი ანგარიში და ნაწილს, სადაც არის დანაშაულის გახსნის სტატისტიკური მაჩვენებელი. მოცემული დეპარტამენტის მიერ გაწეული სამუშაოების შედეგად გახსნილია ქონების იძულებით ჩამორთმევის 78 ფაქტი და ცემაწამების, არადამიანური მოპყრობის, ძალადობის 20 ფაქტი. მხილებულია 43 საჯარო მოხელე, რომელთაგან 27 პირის მიმართ გამოყენებულია დისკრეციული უფლებამოსილება და მათ მიმართ მიღებულია დადგენილება სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება ზე უარის თქმის შესახებ. თუ შეიძლება ეს ნაწილი რომ განმარტოთ, შემდეგ 4 პირის მიმართ გამოტანილია დადგენილება სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებაზე უარის თქმის შესახებ ამ პირთა გარდაცვალების გამო, ხოლო 12 პირის მიმართ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა მათ შორის მაღალი თანამდებობის მქონე პირების მიმართ. სამოხელეო დანაშაულის ჩადენის ბრალდებით, მათგან 10-ის მიმართ უკვე გამოტანილია გამოტყუნებელი განაჩენი დეპარტამენტის საქმიანობის შედეგად, 158 პირი ცნობილია დაზარალებულად, ამავე დროს წარმოებაში არსებული სისხლის სამართლის საქმებიდან დაზარალებულად ცნობის მოთხოვნაზე უარი ეთქვა 31 პირს, იმ საფუძვლით, რომ საქმეზე ამ ეტაპისთვის მოპოვებული მტკიცებულებებით არ არსებობდა დაზარალებულად ცნობის ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძველი. სტატისტიკა ძალიან მწირად მოჩანს. დიახ. მესმის ხო ესე ადვილია და გადათვალო და რაც შეეხება იმ პირებს, რომლებიც ანუ საჯარო მოხელეებს, რომლებიც პასუხისგებაში მიეცნენ და ანუ არ დაიწყო, ამ შემთხვევაში მიღებული ინფორმაცია ჩვენ მოვითხოვეთ, აღნიშნული ინფორმაცია, თუ რატო გასაგებია დისკრეცია ექნა გამოყენებული და არ დაიწყო. ანუ დანაშაულის სიმძიმე არ იყო იმ თავითვე ისეთი, რომ ვთქვათ, კონკრეტული პირი მიცემული იყო სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში, ამ შემთხვევაში პოლიტიკიდან გამომდინარე თვითონ, ანუ ნუ მიზანშეწონილად ჩა თვალა პროკურატურამ, რომ არ დაწყებულიყო კონკრეტულ პირების მიმართ გამოძიება. ანუ ეს შეიძლება განპირობებული იყო, რომ ითანამშრომლობა პროკურატურასთან, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, თუ ითანამშრომლობს და კონკრეტულ პირებს ითანამშრომლობს კონკრეტული პირი, ამ შემთხვევაში გამოიყენოს დისკრეცია პროკურატურამ და არ დაიწყოს ამ პირის მიმართ. რომ ეს აუცილებლად ამას არ უნდა ნიშნავდეს. რა თქმა უნდა. ხო, შეიძლება ეს იყოს გათვალისწინებული, შეიძლება არ იყოს გაჩინა დანაშაულის სიმძიმე. აი დიახ, ამას გავუსვით თავში თავი, რომ ანუ სიმძიმე არ იყო იმდენად, რომ ვთქვათ, დაწყებულიყო სამართლის. აა, ეს ორი წუთი გაგრჩება, ეს ძალიან ვრცელი ანგარიშია და ბევრ დეტალზე შეიძლება საუბარი კიდევ. მე მინდა თქვენ კითხოთ, მსმენელი ახალზე იქნება მოვასწროთ მოკლედ ძალიან და მეც მოვასწრო კითხვის დასმა. დილამშვიდობის გის აღარ არის. აა, თქვენ როგორც იურისტს, რომელიც აი მთელი ამდენი ხნის განმავლობაში აკვირდებოდით და სწავლობდით ამ საკითხს. მე როგორც ვთქვათ, ჟურნალისტი, მოქალაქე, ასე ვხედავ, სამართლიანობის აღდგენა არ არის
როგორც ხელისუფლების ცვლილება ეს არ არის ესე ვთქვათ საკმარისი ადამიანებისთვის, რომლებიც თვლიან, რომ ხელისუფლება მათ მიმართ ჩაიდინა დანაშაული და დაარღვია მათი უფლებები. ეს პროცესი თქვენ გაძლევთ იმის საფუძველს, რომ ეს სამართლიანობის აღდგენა ხორციელდება მოქალაქეების მიმართ. როგორც თავში აღნიშნე, როდესაც დავიწყეთ საუბარი, ძალიან ბევრი განცხადება, ათეთასობის განცხადება არის დღეს პროკურატურაში შესული და ნაბიჯ-ნაბიჯ მიმდინარეობს ამ პროცესების, ანუ სტატისტიკაც გვიჩვენებს, რომ მაჩვენებელი რიცხვი არ არის ბევრი და ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, ვინაიდან ყველა მოლოდინშია ის პირები, რომელი პირების უფლებებიც დაერღვა, ამ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა, სურთ რომ აღედგინონ ის უფლება და აიღედგინონ რეპუტაცია, ხშირ შემთხვევაში რეპუტაციის საკითხიც არის, ვინაიდან და როდესაც სახელმწიფო ხალხი გდებ ემბრალს აუცილებელი ამ მიმართულებით ადამიანმა დაიბრუნოს თავისი დარღვეული უფლება. ვფიქრობთ, რომ თუ გაიზრდება პროკურატურაში კადრების რაოდენობა, ანუ გაიზრდება სასტო ერთეული და იქნება მეტად ეფექტური გამოძიება ამ შემთხვევაში და დროულად იქნება გამოძიებული კონკრეტული საკითხები, რა თქმა უნდა, ეს ამას შეიძლება დავარქვათ ჩვენ სამართლებრივი საქმეა, თუმცა ზოგადი სურათი აუცილებელია დადებითად შეფასდეს პროკურატურის საქმიანობის, ვინაიდან დღეს გვყავს ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომელმაც დარღვეული უფლება აღედგინა და ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, კმაყოფილი არიან პროკურატურის მუშაობით. მე ასევე მინდა გამოვიყენოთ, რომ 7-8 წამით ჩებადი ახ ვაკურდებოდი 6 თვის განმავლობაში პროკურატურის მიერ წადგენილი დადგენილებების სააპელაციო სასამართლოში, 6 თვის განმავლობაში ორი მონიტორი ვაკურდებოდით და საკმაოდ დადებითად მინდა შევაფასო ის ფაქტი, რომ მაქსიმალურად ცდილობდნენ გავითიშებით ინტერესი დაეცვათ დაზარალებულებს. დიდი მადლობა, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.